საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ამაღლების შემდეგ ხუჩაბაც 13 ასურელ მამათაგან ერთ-ერთის ღირსი დავით გარეჯელის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით მთაწმინდის მამა დავითის სახელობის ტაძარში საღვთო ლიტურგია წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა აღასრულა. თანამსახურებდნენ ჯიხეთის მენელსაცხებლე დედათა სახელობის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ანდრია კბილაშვილი და ადგილობრივი სასულიერო პირები. წირვის დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა ტაძარში შეკრებილი მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. ყველას გილოცათ მამა დავითობას, ყველას გილოცათ ნინოობას. დღეს ჩვენ ერთად ზეიმობ ამ უდიდეს დღესასწაულს. მინდა გითხრათ, რომ ეს წელიწადი არის საიუბილეო. ჩვენ ვიცით, რომ 100 წლის იუბილეი არის ავტოკეფალის აღდგენისა, 40 წელი პატრიარქობისა და შეიძლება ასე ვთქვათ, 1700 წელი იმ დღიდან, როცა პირველად შემოვიდა წმინდა ნინო საქართველოში. და მინდა გითხრათ, რომ ეხლა რთული პერიოდი არის, რაღაცა განსაცდელია ჩვენი ერის წინაშე, ჩვენი სახელმწიფო წინაშე, ჩვენი ეკლესიის წინაშე. მაგრამ აი ნახეთ, 100 წელი გავიდა იმ დღიდან, როცა დაიწყო ავტოკეფალიის აღდგენის ბრძოლა. და აი პატრიარქი კირიონი, ლეონიდე, კალისტრატე, ამბროსი, როგორი რთული და ტანჯვით სავსე მათი ცხოვრება. მაგრამ ნახეთ, მათი განსაცდელი და ჩვენი. მათ როცა დაიწყეს ისეთი ბრძოლა, ეგონათ, როცა 1917 წელს კრება ჩატარდა მცხეთაში და გავიდოდა 100 წელი და დღეს უკვე არის ქართული სახელმწიფო, ქართული პარლამენტი, ქართული ეკლესია, ქართველი პრეზიდენტი და ჩვენი განსაცდელი არაფერი არ არის, რომ შევადაროთ. მაგრამ მიუხედავად იმისა, არის განსაცდელი. ძალიან რთულია, როცა არის შემწინაშე ისეთი ტერი, აი შემოსევის დროს სპარსეთი, ოსმალეთი, შეიძლება რომის იმპერია, მაგრამ რთული ყოფილა, როცა ჩვენ ერთად ცხოვრობ და ქართული სახელმწიფო, ეხლა უნდა ვისწავლოთ, როგორ უნდა ვიცხოვროთ და სიყვარულით ვიცხოვროთ იმ დროს, როცა ჩვენ წინაშე ყველაზე დიდი მტერი არის ჩვენი ამპარტავნეობა და ეგოიზმი. და რა არის იარაღი? აი ჩვენ დღეს მოვისმინეთ. იარაღი ჩვენი ქრისტიანობის არის წყალობა, შვიდობა და შესაწირავი ქებისა. აი ყველაზე დიდი ლოცვა, როგორც დაიწყება ევხარისტული კანონი, იკურთხება ძღვენი, ჩვენ ვისმენ გალობის დროს, ჩვენ ლამაზი გალობის, ქართული გალობის დროს ეს საოცარი სიტყვები. აი უფალე ხშირად ბრძანებს: წყალობა მნევავს, არა მსხვერპლი. როგორი მოწყალე გულით პატარა ნინო მოვიდა იერუსალიმიდან, როგორი სიყვარულით სავსე ეძებდა უფლის კვარც და მოვიდა ჩვენთან. როგორი პატარა გოგო, როგორ მოახერხა და ნახეთ, მშვიდობა ან თამდაბლობა, როგორი თამდაბალი იყო მამა დავით. პირიქით, საქართველოდან ჩავიდა იერუსალიმში და წაიღო იქიდან მთელი მადლი თამდაბლობით. და ეს ორი მაგალითი ჩვენ წინაშე: წმინდა ნინო და მამა დავითი. ჩვენ როგორ უნდა ვიცხოვროთ, როცა ჩვენ წინაშე ესეთი დიდი განსაცდელი, ეგოიზმი ჩვენი, ამპარტავნება? იგივე სახარებით უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ ყველა გვაქვს მოწოდება იმისათვის, რომ ვიყოთ უფალთან ახლოს. თვით მოციქულები იაკობი და იოანე ეუბნებიან მაცხოვარს: როცა შენ იქნები მეფე ურიათა, თუ შეიძლება ჩვენ ვიყოთ ახლოს მარჯვ და მარსე. და უფალი რას ეუბნება: არიცით რასაც ხოთო. მაგრამ ყველა ადამიანი არის მოწოდებული, რომ იყოს პირველი. როგორ უნდა ვიყოთ პირველი? უფალი გეუბნება: გინდა იყო პირველი, იყავი ბოლო. გინდა იყო უფროსი, იყავი მსახურ. ეს უნდა ვისწავლოთ ჩვენ. ჩვენ გვაქვს ეს სიყვარული, როგორც პატრიარქი ხშირად ამბობს, ჩვენი ერი არის დაჯილდოებული სიყვარული. მაგრამ ამ სიყვარულში ბევრი არის მიწიური, ბევრი არის ამპარტავნული, ეგოიზმის სავსე.
უნდა განვიცმინოთ და ჩვენ გვაქვს ეს ფორმულა ღმერთი სამშობლო ადამიანი უპირველეს ყოვლისა ღმერთზე უნდა ვიფიქროთ ღმერთს უნდა შევწიროთ პირველი ჩვენი გულიდან სიტყვა საქმე აზრი მერე სამშობლო და მერე ახლობელი ჩვენი და ბოლოს ჩვენ საღვთო ლიტურგიის დასრულების შემდეგ ლიტანიობის წესი შესრულდა. წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა წმინდა დავით გარეჯელისადმი საავედრებელი პარაკლისი აღავლინა. ამა დავით გარეჯელი იყოს მეოხი ჩვენი სრულიად საქართველოს და გაძლიერებული და დალოცვილი ყავით შეგვეციოს მისი მამაშვილური ლოცვა, რომელიც ყოველ დილას და ყოველ დღე აქედან აკურთხებს თბილის ქალაქს და თბილის ქალაქის მფარველი არის. მამა დავითი არის მეოხი და მფარველი მოგზაურთა და მომლოცველთა. თქვენ იცით, რომ ის ასირიიდან ჩამობრძანდა იოანე ზედაზნელი და მისი 12 მოციქულთან ერთად და ამ ადგილას ჯერ ზედაზნელზე ბრძანდებოდა, იქ გაძლიერდნენ და შემდეგ ეს ადგილი ერგო მასწილად, აქ მსახურებდა, იქ გამოქვაბულში ცხოვრობდა და შემდეგ ქაშვეთის ასაულის შემდეგ ის გარეჯის უდაბნოში დაემკვიდრა. დღევანდელი დღე საქართველოს ისტორიის უდიდესი დღესასწაული არის, რა თქმა უნდა, დავითობა ჩემს საქართველოს უდიდესი ისტორია ეპარქიებით თავისი მდგომთავრობით დასწრებოდეს ძალიან დიდი ხანი და ჩემს საქართველოს ქართველ ხალხთან ერთად უცხო დღევანდელ დღეს. მთელ საქართველოს, მთელ ჩვენს ხალხელერს, მამა დავითის ღვაწლი, მისი ხელა ამაგი, რომელიც მან გაიღოთ ქვეყნის წინაშე და განსაკუთრებით და მოლოცვა მთაწმინდელებს, მეთვალის მთაწმინდელი ვარ და ჩემ სულბანს, რომელიც ასევე მისი ხოტლით არის ასეთი კეთილშობილებული, უსრულოდ დღემდე დღის მადლად ძალი არ მოკლებოდეს. ულოცავს სრულიად საქართველოს სამბრწყინვალე დღეს წმინდა ნინოს და დავით გარეჯელის ხსენების დღეს, ფარავდეს სრულიად საქართველოს, მათი მადლი არ მოკლებოდეს ჩვენს ქვეყანას. ღირსი მამა დავით გარეჯელი სიჭაბუკაშივე აღიკვეცა მონაზვნად და დაემოწაფა წმინდა იოანე ზედაზნელს, რომელთან ერთადაც საქართველოში ჩამობრძანდა. წმინდანი თბილისში, ქალაქის განაპირას აღმართულ მთაზე დაემკვიდრა. ღირსმა მამამ თავისი საკვირველი ქადაგებით მრავალი ადამიანი მიიზიდა და ბევრი ცეცხლთაყვანის მცემელი ქრისტიანობაზე მოაქცია. მასთან აღსარებისთვის მრავალი მორწმუნე მიდიოდა. წმინდანი უსმენდა მათ და სინანულისა და შენდობისკენ მოუწოდებდა. ხუთშაბათობით კი საქადაგებლად ქალაქში ჩადიოდა. ღირსი მამის ლოცვით გამოქვაბულთან ახლოს ამოხეთქა წყარო, რომლის წყალობითაც მრავალი ადამიანი სნეულებისა და უშველობისგან განიკურნა. ამ სასწაულმა მოგვები განარისხა. სწორედ ამიტომ მათ ფეხმძიმე მეძავი დედაკაცი მოისყიდეს და მამა დავითს მასთან მრუშობა დასწამეს. წმინდანმა კვერთხი შეახო დედაკაცის მუცელს და წარმოსთქვა: შენ ჩვილო, გიბრძანებ სახელითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რათა გვაუწყო ჩვენ. ვარ თუ არა მე მამა შენი. ჩვილმა დედის მუცლიდან ყოველს გასაგონად უარი განაცხადა და ნამდვილი მამა დაასახელა. განრისხებულმა ხალხმა დედაკაცი ქვით ჩაქოლა. შეძრწუნებულმა ღირსმა მამამ, რომელმაც გამძვინვარებული ბრბო ვერ შეაჩერა, თავის მოწაფე ლუგიანესთან ერთად მიუხედავად მოსახლეობის მხურვალე ვედრებისა ქალაქი დატოვა. ღირსი მამა დავითი და ლუკიანე გარეჯის უდაბნოში დასახლდნენ. მოსაგრეებს უფალმა სასწაულებრივი საზრდელი გაუჩინა. წმინდანები ძირითადად მცენარეებით იკვებებოდნენ. უფალმა მათ სასწაული მოუვლინა და ოთხშაბათისა და პარასკევის გარდა მათთან ირმები მიდიოდნენ. მას შემდეგ წმინდანები სწორედ მათი რძით იკვებებოდნენ. გარეჯელ მამათა სასწაულები მთელმა ქვეყანამ გაიგო და აქ სამოღვაწეოდ სხვადასხვა კუთხიდან ჩადიოდნენ. ნინო წმინდიდან ღირს დავითთან მივიდა სათნოებით შემკული განდეგილი მონაზონი დოდო, რომელმაც წმინდანის კურთხავით კლდის რქაზე მონასტერი ააშენა. რამდენიმე ხნის შემდეგ ღირსი დავითი იერუსალიმის მოსალოცად წავიდა. წმინდა ქალაქს მიახლოებულმა ვერიკადრა შესვლა, კარიბჭესთან დიდხანს და მხურვალე დილოცა. შემდეგ იმ ადგილიდან აიღო სამი ქვა და როგორც სიწმინდა ისე წამოიღო. იმღამეს იერუსალიმის პატრიარქ ელიას ანგელოზი გამოეცხადა და აუწყა, რომ მამა დავითს იერუსალიმის მადლი მიჰქონდა. პატრიარქის მიერ გაგზავნილებმა ორი ქვის უკან დაბრუნება სთხოვეს ღირს მამას. მესამე კი წმინდანმა საქართველოში ჩამოიტანა. როდესაც ღირს დავით გარეჯელს უფლისგან ეუწყა, რომ მალე ზეციურ სავანეში განისვენებდა, მან მიიხმო უდაბნოში მცხოვრები ძმები და უთხრა: ნუ შეძრწუნდებით და ნუცა აღშფოთდებით, არამედ უფროს ხა განმტკიცდით და განძლავდით. შემდეგ წმინდანი ეზიარა ქრისტეს წმინდა სისხლსა და ხორცს და უფალს სული მშვიდობით მიაბარა. ღირსი მამა დავით გარეჯელი მოწაფეებმა დაკრძალეს იმავე სენაკში, სადაც მრავალი წელი გაატარა.